იმედის პირა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. Რაც შეეხება ცეკვა ვარსკვლავების მეგა შოუს ფინალისტებს და ჟიურისტებს რამდენიმე წუთში. Ეხლა კი სახელოვნებო ინდუსტრია არტ პალასმა გადაწყვეტა განსაკუთრებული საახალწო საჩუქარი გაეკეთებინა მაყურებლისთვის. Მან გადაიღო კლიპი, სადაც ქართული ესტრადის და თეატრის მსახიობები გაერთიანა. Ახლა გთავაზობთ ამ კლიპს და აქვე გეტყვით რომ აუცილებლად უნდა დაესწრო 7 იანვარს კაჭრატის ამბასადორში საშობაო შეხვედრებს, რომლებიც ასევე არტ პალასის ორგანიზებით გაიმართება. Simfoniur orkestr, italieni dirijori Daniele Agimaniu dirijorebs. Monatsileobas kartuli da msoplio estradis operis varskvoebi miigebet. Matchoris Nani Bregvadze, Tamar Iveri, specialuri stumari ki Paata Burchuladze. Ar gamotovot 7 ianuars mravali surprizi geoldebat. Akhla ki dapirebuli klipi. Mulțumesc, Art Palace,
ეს იყო კლიპის პრემიერა, რომელმაც შემოიტანა აქ წინა საახალწლო განწყობა და ყველანი 7 იანვარს უნდა წახვიდეთ კაჭირდის ამბასადორში არაჩვეულებრივი საღამო გელით.